ძალიან ბევრი ყვავილებია და აქ ეს ძალიან კაია. ო, მეგობრებო, მოგესალმებით, თქვენთან მე ვარ საბა და არხი კაპიტანში 803. და დღეს მეგობრებო, როგორც თქვენ უკვე გახსოვთ, აბა იცნობთ ამ სახლს. რასაკურველია მეგობრებო, შეგპირდით რომ დღეს გამოვა ვიდეო ამ გაგრძელებით. აი მეგობრებო, შეგპირდით და აი მიიღეთ ასე ვთქვათ. და აქ მეგობრებო, შეხედეთ, მე ახლა დღეს რასაკურველია ჩემი მთავარი გეგმა ასევე იქნება. ცოტა გავალამაზო ყვავილებით, ჯერ ეს ერთის მინდა გავალამაზო ცოტა ყვავილებით ჩემი სახლის შემოსასვლელი. ოპა, აი ასე უფრო ლამაზია და აქ და მოვაციოთ ეს ცუდი და რაღაც, არ ვიცი, რაღაც უცნაური ბალახი. კაი, კაია. ო, მეგობრებო, აბა კვერცხი მინით, აბა და მეგობრებო, ქათამი არ გამოვიდა, ნუ არა უშავს პრინციპში. ძალიან კაი. დღეს რასაკვირველია ჩვენი გეგმა არ არის მხოლოდ აი ჩვენი სახლის გალამაზება, არამედ მთავარი ჩვენი გეგმა რასაკვირველია არის, როგორც თქვენ გახსოვთ წინა ვიდეოთი. ვინც არ უყურა, ძალიან საინტერესო ვიდეო გამოვიდა, მაგიტომ უყურეთ ამ ვიდეოს შემდეგ. დღეს ჩვენი მთავარი გეგმა არის რასაკვირველია ვნახოთ ალმასები, ჩავიდეთ ისევ იმ შახტაში, რომელიც არის განლაგებული ჩვენს სახლში. და ასე ვთქვათ, ვნახოთ ალმასები და ამით მეგობრებო დავამთავრებთ ჩვენს სიცოცხლეს აი ამ მსოფლიოს რუკაზე. მაგიტომ მოდით ახლა წავიდეთ და აქ ვერსტაკი აქ მაქვს ფეჩი არ მაქვს. ყველაფერი მეგობრებო იდენტიურია როგორც იყო წინა ვიდეოზე. არაფერი არ შევცვალე, მაგრამ მეგობრებო ხე ძალიან ცოტა მაქვს და მე ასევე მჭირდება ძალიან, ძალიან, ძალიან მჭირდება ხე, იმიტომ რომ შეხედეთ, ანუ რამდენი რაღაცა კობლსტოუნი, აი მაგალითად კობლსტოუნი მე მჭირდება შახტისათვის, თუ მაგალითად იქ რაღაც სადღაც ჩავარდები, რომ ასე ვთქვათ, კობლსტოუნი სულ მქონდეს ხელებში. და კაი მეგობრებო, მოდით აბა ეხლა რანდომულად რომელიმე ხე იმას და აი მაგალითად აი მუხა, ჩემი საყვარელი მუხა. ავიღოთ ეს ხე. მაგით დავკრაფტოთ კირა. უი, რა კირა, ჩესტი, მაგრამ ხო, ყუთი, მაგრამ ასევე მეგობრებო, რასაკვირველია, კირაც მჭირდება რკინის კირა. გახსოვთ მეგობრებო, წინა ვიდეოში რომ მე რკინა რომ ვნახე, 8 თუ 9 ცალი. ეს ფეჩში უნდა ვნახო, მგონი მე ფეჩში ჩავდები ეგ რკინა და სადღაც 8 ცალი და ზუსტად რკინის კირას გავიკეთებ, აბა მეგობრებო, ყველა მიცის, მე მგონი ნუბმაც კი მაინკრაფტში იცის, რომ მხოლოდ რკინის ან ალმასის კირით შეგიძლია, ასე ვთქვათ, აიღო ალმასები, მეტი არაფერი. და აქ და სწორი ვარ მეგობრებო, 8 რკინა. და აქ ეს ძალიან კაია. კაია და აქ, ოკეი. და აქ ჩვენი ხე მზად არის რამდენი ხე? ოღო, მეგობრებო, შეხედეთ რამდენი ხე ავიღე. და აქ კაი, 36 ხე გამოგვივიდა, ეს ძალიან კაია. მოდით ახლა სად არის აქ ჯოხები? ჯოხები მჭირდება. აჰა, აი აქ არის ჯოხები. ჯერ ესეთ მოდით მეგობრებო, ჩვენი საყვარელი, ჩვენი უსაყვარლელი, მოიცით ზუსტად კირა სადღა არის? აი კირა. так, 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 так. და მოდით კიდე რა მინდოდა? კიდე მე მინდოდა ყუთი. ჩესტი, ჩესტი, ჩესტი მინდოდა ყუთი. ერთი ყუთი მეგობრებო, პრინციპში მეყოფა. აი აქ დავდოთ მეგობრებო, რასაკვირველია ჩვენი სახლი შეხედეთ რა მახინჯია, მაგრამ არა უშავს. ნამდვილ მაინკრაფტში ასეთ, ნამდვილ მინიკრაფტში ასეთ, ასე ვთქვათ, ასეთ იმას არ ავაშენებდი, მაგრამ მეგობრებო, ამისათვის დღეისათვის ჩემთვის ყველაფერი არის მთავარი. მოდით დავიტოვოთ მხოლოდ აი კობლსტოუნი, ცოტა კობლსტოუნი. ნუ მოდით აი ეს კობლსტოუნი ჩავდოთ და სხვა და ეს ნაჯახიც და მიწაც რასაკვირველია პრინციპში. ანუ მეგობრებო, მოდით მიწა გამოვიყენოთ და კობლსტოუნი ჩავდოთ თავის ადგილზე. კაია. და აქ გავანთავისუფლეთ, აქ სად არის ჩემი რკინის კირა? რასაკვირველია მეგობრებო, ოი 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 ოი, ერთ წუთს მეგობრებო, სად მივდიოდი? სად არის ჩემი ნავთობი და სად არის ჩემი ჯოხები? კაია. ნათურები მაქსიმალურად. და მოდით, ბარემ ბოლომდე მეგობრებო, აღარ მჭირდება ისეაც ეს ჯოხები. აი ეს მეგობრებო 28 28 ნათურა აქ მეგობრებო, როგორც თქვენ უკვე გახსოვთ აქ, მოდით კიდე ნავთობი ავიღოთ ცოტა, აი ერთი ცალი პრინციპში და წავიდეთ, გავაგრძელოთ ჩვენი გზა იქ. შეიძლება კიდე რკინა ვნახო, შეიძლება ჩემი მთავარი გეგმა რასაკვირველია არის ალმასები. ალმასები იშვიათი ისეთი არ არის, რომ ნუ 0.0001/1000%. ო, მეგობრებო, კიდე რკინა ვნახე, ეს ძალიან კაია. რკინა მაინც იყოს. ნუ რას ვამბობდი მოკლედ მეგობრებო, რასაკვირველია ალმასები ისეთი. იშვიათი არ არის, რომ ნუ 0.1% იყოს, ანუ იშვიათი მაინც არის. მაგიტომ მოიცე შეხედეთ მეგობრებო, რამხელა შახტა უკვე გავთხარე. ჩემი ძალიან კარგიც არის. მოიდით ახლა გავთხაროთ, ასე ვთქვათ, გავაგრძელოთ გათხრა. ოხ, მეგობრებო, так, კიდე ასე გვილია ნათურა აქ. ოი, სად ჩამოვკიდე? აი აქ. აი ეს კაია. ოი, თქვათ, რკინის კირა. ლაზურიტი. მეგობრებო, მე იცით რატო გავშეშდი? მეთქი მე ალმასები ვნახე, გავგიჟდი. მაგრამ ეს მეგობრებო, ლაზურიტი კი ლაზურიტი ქვის კირით ღმერთს მადლობა შეიძლება. მეგობრებო, იცით რატო გავგიჟდი? მეთქი, აი აქ, აი ამ სიმაღლეზე უკვე ვნახე თქო ალმასები, მაგაზე გავგიჟდი, მაგრამ არა. ლაზურიტი ყოფილა, აი მაგიტომ რამოდენიმე წამით ხმა, ასე ვთქვათ, მეთქი გავგიჟდი უკვე ალმასები ვნახე თქო. ნუ კაი, პრინციპში ლაზურიტიც ძალიან კარგია. მეგობრებო, დაიმახსოვრეთ, სადაც არის ლაზურიტი, სადაც არის რედსტოუნი, სადაც არის რკინა, იქ ახლოს არის ოქრო და გამოდის, რომ იქ ახლოსვე არის ალმასებიც, სადაც არის ოქრო, სადაც არის რკინა და სადაც არის რედსტოუნი, იქ სულ აუცილებლად ახლოს უკვე იქნება ალმასებიც. შესაძლებელია მეგობრებო ისუმროდებიც ვნახოთ, ისუმროდებიც მეგობრებო თუ არ იცოდით. ბედროკი. მეგობრებო, უკვე ბედროკამდე მივედი. так, სტოპ. ბედროკამდე თუ მივედი, უკვე აქ ახლოს 100%-იანი უნდა იყოს ალმასები. так, მეგობრებო, კაი. მთავარი ახლა არ დავღონდეთ და გავაგრძელოთ. ოი. ოხ, მეგობრებო, ეს გრავი ისევ მოიცით, მეგობრებო, არა, გრავისთან არ მინდა ახლოს კაცო მე. ყველგან გრავია მეგობრებო. так, ოკეი. ასე, так. სადაც მეგობრებო არის უკვე ბედროკი. ეს ძალიან კაია, გამოდის უკვე ახლოს. მოიცით მეგობრებო, მოიცით, გავანათოთ ყველაფერი. იქ ახლოს უკვე გამოდის იქნება მართლა ალმასები. აა! ფრთხილად, ფრთხილად! так, იქ ლავა, იქ ლავა, იქ ლავა. ფრთხილად. სტოპ. სტოპ, ფრთხილად და ტიხო, ფრთხილად. მეგობრებო, ეს ლავა არ მჭირდება. აა! არა, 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 არა! გთხოვ, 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 არ მოკვდე, არ მოკვდე, არ მოკვდე, არ მოკვდე, სადაა წყალი? წყალი, წყალი, წყალი და წყალი, წყალი, დროზე, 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 მეგობრებო, არ მინდა სიკვდილი არ მინდა. დროზე, დროზე, დროზე. ჰუ, მეგობრებო, ვერ წარმოიდგინეთ ეხლა უბრალოდ კინაღამ მოვკვდი. ჰუ, რეალურ ცხოვრებაში ოღონდ და არა მინიკრაფტში მხოლოდ. ვაიმე მეგობრებო, მე ძალიან მჭირდება იქ გავთხარო, რადგან მანდ არის ლავა, გამოდის რომ ლავასთან მეგობრებო დაიმახსოვრეთ სულ რედსტოუნი. так, სტოპ, რედსტოუნი. დებილი ვარ? ეს მხოლოდ რკინის კირი. სტოპ, რედსტოუნი. რედსტოუნი. გამოდის ახლოს წესითა და რიგით უნდა იყოს ალმასებიც. так, სტოპ, მეგობრებო, მგონი უკვე ძალიან ახლოს ვარ ალმასებთან, რაღაც ასე მგონია. თქვენც მეგობრებო, თუ რამეა შეგიძლიათ გთხოვთ რომ გამიწეროთ კომენტარიებში რამე დადებითი, ასე ვთქვათ, იმის რომ მე ძალიან ვცდილობ მეგობრებო, მართლა გეუბნებით, ძალიან ვცდილობ ნახო ალმასები, ვინაიდან ძალიან მჭირდება ახლა ალმასები. так, კაი. სადღაც აქ უნდა აა! так, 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 так. აუ, ჯანდაბა მეგობრებო, რადგან იქ ლავა არის. так, სტოპ. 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 ერთ წუთს, ფრთხილად. ფრთხილად, იდი, როგორ? არა, არა, ეს ლავა არ მჭირდება მე საერთოდ. ფრთხილად, მოდით ახლა და რაღაცნაირად გადავკეტოთ. так, მოდით ახლა წავიდეთ ისევ მან და ფრთხილად, ფრთხილად, სიფრთხილე, სიფრთხილე და ჰუჰ. და ეგრევე და გადავკეტო, როგორ გადავკეტო ეს ლავა? ჯანდაბა მეგობრებო, იქ ლავაა, მაგრამ ლავასთან სულ არის ალმასები, მაგრამ ჯანდაბა მეგობრებო, როგორ გავთხარო? მეგობრებო, თქვენ ვერ წარმოიდგინეთ ეხლა რა სტრესში ვარ. ფრთხილად, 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 ფრთხილად. რკინა! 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 ფრთხილად. რკინა მეგობრებო, ძალიან კაია რკინა, ძალიან კაია. მოდით ლავას დავანებოთ თავი და უფრო კარგია, სად არის კიდე რკინა? აუ მეგობრებო, ჯანდაბა, მე ძალიან მჭირდება ეხლა ალმასები, მამ. ალმასები წესითა და რიგითა და ლავასთან უნდა იყოს, მეგობრებო, ეს არის მინიკრაფტის კანონი. так. გადავკიდოთ მოდით ეს ლავა. სტოპ, გადავკიდე ხომ? ჯანდაბა მეგობრებო, არაფერი არ გადავკიდე. და როგორ? მოიცით? რაღაცნაირად მეგობრებო უკვე გადავკიდე. სერიოზულად? გადავკიდე. так, ერთ წუთს და რა იყო მანდ? არა, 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 გთხოვ, გთხოვ, გთხოვ. ჯანდაბა მეგობრებო! так, სტოპ, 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 სტოპ. სად ვარ? ჩემი სახლი, ჩემი სახლი, ჩემი სახლი! არა. ჩემი სახლი სადაა? რა? სადა? და ყველაფერი როგორ ვერ ვიტან მინიკრაფტს? მეგობრებო, ყველაფერი დავკარგე. და რა. ჯანდაბა მეგობრებო, როგორ ვეძებო ეხლა ჩემი სახლი? მეგობრებო, მე არც კი მახსოვს, არ ვიცი მეგობრებო ეხლა მოკლედ უნდა რაღაცნაირად ვნახო ეხლა ჩემი სახლი, ჯანდაბა მეგობრებო, დაინახეთ მე რკინის კირა დავკარგე და ალმასები, ალმასები უკვე ახლოს იყო, ბედროკთან ვიყავი ახლოს და ყველაფერი დავკარგე ერთ წამში ჩემი დებილობის გამო. როგორ ვნახო ეხლა ჩემი სახლი? თავი მეგობრებო, როგორ ვერ ვიტან ამ მინიკრაფტს? ჯანდაბა და როგორ ვნახო ეხლა ეს სახლი? აი მეგობრებო, არ ვიცი უბრალოდ რა ვქნა. გავგიჟდი უბრალოდ გაგიჟების პუნქტში ვარ უბრალოდ არ ვიცი მეგობრებო რა ვქნა ეხლა. რაღაცნაირად არ ვიცი ეხლა ვივლი და შესაძლებელია სახლს მივაგნო, არ ვიცი რა. კაი, მოდით ახლა გავთიშავ კამერას და ჩავრთავ იმ დროს. შესაძლებელია მეგობრებო ეს ადგილი მახსოვს კი, მაგრამ როგორ ვნახო ის სახლი? იმედია მეგობრებო ვნახავ, აი იმედი მაქვს მხოლოდ ამაზე. კაი, მოდით მეგობრებო ახლა კამერას გავთიშავ და ჩავრთავ ცოტა ხანში რა. მოკლედ მეგობრებო არ ვიცი რა გითხრათ, მაგრამ ჩემი აზრით ეს ძალიან საწვანარია, მაგრამ დავკარგე ეს სახლი. მოკლედ გავიარე, აი სულ მთლიანად ის გავიარე, უკვე შეხედეთ გათენდა, არა და შუაღამე იყო მინიკრაფტში. უკვე შეხედეთ აი შუა დღეა და არ ვიცი მეგობრებო რა. არც კი უკვე რაღაც აღარც კი მეცნობა უკვე ეს ადგილები, მე მგონი ამ ადგილებზე არც კი ვიყავი უკვე. ძალიან დიდი მანძილი უკვე გავიარე და ძალიან საწყინარია ასე მეგობრებო, მაგრამ რაც მთავარია რომ ჩვენ რკინის კირამდე მაინც მივედით. არა და რა ახლოს მეგობრებო, წარმოიდგინეთ რა ახლოს ვიყავი ალმასებთან და აი ამ ჩემი დებილობა საქციელის გამო ერთ მომენტშივე დავკარგე აბსოლუტურად ყველაფერი, რაც ორი ვიდეოს განმავლობაში, რაც წინა ვიდეოს განმავლობაში 15 წუთის განმავლობაში გავაკეთე. ძალიან საწყინარია ასე მეგობრებო. მაგრამ მეგობრებო, რაც მთავარია, ცოტა მაინც ნახევარი მაინც რაღაცეები გავაკეთე და არ იცი მეგობრებო, ეს თითქოს აი უკვე მეცნობა რაღაცეები, მაგრამ ახლა უბრალოდ დავდივარ და რაღაცნაირად მინდა სახლი მოვძებნო, მაგრამ აი უკვე არ ვიცი, ძალიან იმედი უკვე გამიცრუა რა ყველაფერმა. არც კი ვიცოდი მეგობრებო, რომ აი ამ ერთი შეცდომის გამო, აი ამ დებილური შეცდომის გამო დავკარგავდი აბსოლუტურად ყველაფერს, რაც კი იმ ვიდეოს განმავლობაში ვცდილობდი, აი უბრალოდ ვათრევდი ყველაფერს, ასე ვთქვათ, ხელებზე და უბრალოდ ყველაფერს ვაკეთებდი. არ ვიცი, ძალიან მაგარი რაღაცეები. ძალიან ძალიან ეხლა ასე გვერია, მაგრამ მთავარია მეგობრებო, რომ ჩვენ მაინც ცოტა მაინც რაღაცეები გავაკეთეთ და რაც მთავარია, ჩემთვის არის მთავარი მეგობრებო, თქვენ დაკმაყოფილდით ამ ვიდეოთი. იმედია თქვენ დაკმაყოფილდით ამ ორი ვიდეოთი. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დალაიქეთ და აუცილებლად მეგობრებო, ოდესმე, რა ოდესმე შესაძლებელია შემდეგ კვირასაც კი გამოუშვებ კიდე მესამე ნაწილს იმის შესახებ, რომ კიდე გავაკეთებ ამ სიცოცხლის შესახებ, მაგრამ მეგობრებო, რასაკვირველია, უფრო ხარისხიანად. კაი მეგობრებო, ახლა კი თქვენ დაგემშვიდობებით. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დალაიქეთ. მე კი ახლა უკვე დავამთავრებ ჩემს ვიდეოს. ძალიან რასაკვირველია იმედგაცრუებული ვარ უკვე, მაგრამ თავი რა თქვენ მეგობრებო დაკმაყოფილდით ამ ვიდეოთი. კაი მეგობრებო, თუ მოგეწონთ ეს ვიდეო დალაიქეთ. მადლობა დიდი ვინც უყურა ამ ვიდეოს ბოლომდე და ნახვამდის.